ჩვენ ქართველი მსახიობები. ჩვენ ქართველი მსახიობები. ქართული თეატრი და კინო. ვეხმარებით გიორგი ყორღანაშვილს. გიორგი ყორღანაშვილი. ის 24 წლისაა. მისი სიცოცხლე საფრთხეშია. 400 000 დოლარი. საზღვარგარეთ მკურნალობა და ოპერაცია. ბევრის და გასახარად აღმოვაჩინეთ, რომ ქართველები მხოლოდ პოლიტიკური ბატალიების დროს არ ვერთიანდებით. თითოეული ადამიანის სიცოცხლე ძვირფასია და მის გადასარჩენად არაფერი არ უნდა დავინანოთ. ბოლო პერიოდში სოციალური ქსელები და ტელეეთერი ქართველი მსახიობების და არა მარტო მათი მიმართვებით აივსო. გადავარჩინოთ ახალგაზრდა მსახიობი გიორგი ყორღანაშვილი. გიორგის დასახმარებლად მთელი თეატრალური სამყარო დაირაზმა. 15 მარტს მოზარდ მაყურებელთა თეატრში კოლეგისათვის მსახიობები საქველმოქმედო სპექტაკლს გამართავენ. ასევე 15-ში მის დასახმარებლად დადგმები გაიმართება ზუგდიდში, 17-ში მუსკომედიისა და რუსთაველის თეატრში, 22 მარტს კი გრიბოედოვის თეატრში. ოპტიმისტურად ვარ იქიდან გამომდინარე, რომ მე ვთვლი, რომ თუ გავერთიანდებით, ნებისმიერ დაავადებას და ნებისმიერ თანხას დავძლევთ. მიუხედავად იმისა, რომ დაავადება უმძიმესია, თანხაც კოლოსალურია. მე ვფიქრობ, რომ მერთობით, რაც ხდება და რაც მართლა დღესდღეობით არის ჩვენს ირგვლივ, მე მგონი რომ დავძლევთ ამას. ეს მოდის ახალგაზრდა მსახიობებისგან, ეს მათი ინიციატივაა, მათი მეგობარია, მათი ჯგუფელია და ძირითადად ინიციატივა მოდის მაგათგან და ანუ ისინი უფრო დიდი ენთუზიაზმით უდგებიან ესეთ საკითხებს, ვიდრე უფრო მოზარდები, რომლებიც პოლიტიზირებულები არიან. მარჯანიშვილის თეატრში გიორგის მხარდასაჭერი პრესკონფერენცია გაიმართა. სწორედ აქ გაირკვა, რომ თბილისის მერია მის ანგარიშზე 50 000 დოლარს გადარიცხავს. გიორგის სამკურნალოდ საერთო ჯამში 400 000 დოლარი სჭირდება. ძვლის ტვინის გადანერგვა ისრაელში უნდა მოხდეს. თანხის შესაგროვებლად 31 მარტს ფილარმონიაში საღამოს 5 საათზე კონცერტი გაიმართება. გარდა იმისა, რომ 31 მარტს დაგეგმილ საქველმოქმედო კონცერტში მივიღებთ მონაწილეობას საორგანიზაციო საკითხების მოგვარებაში, ამ დახმარების გარდა თბილისის მერია გიორგის ჯანმრთელობისათვის გადარიცხავს 50 000 დოლარს. ადამიანური ალბათ რეაგირებაა, რომელსაც ბუნებრივია ყველა გვერდით უნდა დაუდგეს. 31-ში 5 საათზე დაიწყება, 8 საათამდე გაგრძელდება ეს კონცერტი, როგორც იცით, ეს საქველმოქმედო კონცერტია, რომლიდანაც შემოსული თანხა მთლიანად ირიცხება გიორგის ანგარიშზე. იმედი გვაქვს, რომ ამ აქციით ძალიან ბევრი ადამიანი გამოტყოს სურვილს, რომ დავეხმაროთ გიორგის. გიორგი ყორღანაშვილის დასახმარებლად მსახიობების, რეჟისორებისა და მოკლედ მისი სამეგობროს გარდა თითქმის ყველა ის ადამიანი ერთიანდება, ვისაც სოციალურ ქსელებთან და ტელევიზორთან რაიმე შეხება მაინც აქვს. მისთვის ანგარიში ბანკ რესპუბლიკაში გახლავთ გახსნილი. რაც შეეხება სატელეფონო გადარიცხვებს, მათთვის, ვისაც დიდი თანხების საშუალება არ აქვს, ეს ყველაზე მარტივი გზაა ერთი სიცოცხლის გადასარჩენად. 0 9 0 1 800 804. ყველამ უნდა დარეკოს ამ ნომერზე, თუნდაც ერთი ზარით 0 9 01 800 804. ვისაც შეგეძლიათ დაარეკეთ ტელეფონის ნომერზე 09 01 800 804. ძალიან მინდა რომ ყველა ადამიანმა, ვისაც ექნება საშუალება, ერთი ზარი მაინც განახორციელოს ანგარიშზე 09 01 800 804. 09 01 800 804, თუნდაც ერთი ზარით აუცილებლად გადავარჩენთ გიორგი ყორღანაშვილს.